მეცხრე არხმა პატრიარქისის განცხადება მოიპოვა, სადაც ილია მეორე ბაგრატის ტაძრის რეაბილიტაციის შეჩერებას ითხოვს. დოკუმენტი 16 ივნისით არის დათარიღებული და მასში უწმინდესი რამდენიმე მოთხოვნას აყენებს. პირველი დროებით შეჩერდეს ტაძრის დასავლეთ მკლავში მიმდინარე სამუშაოები. მეორე მოეთხოვოს ხელისუფლებას ამავე მკლავში ჩაშენებული ლითონის კონსტრუქციის დემონტაჟი. მესამე ადგილობრივ მღვდელმთავარს-ქუთათელ-გაენათელ მიტროპოლიტ კალისტრატეს დაევალოს სრული ინფორმაციის მიწოდება სარეაბილიტაციო სამუშაოებზე. Და ბოლოს ჩატარდეს საპატრიარქოს ხელოვნებისა და რესტავრაციის სამეცნიერო საბჭოს მონიტორინგი რესტავრაციის პროცესზე. ამ საბჭოს ერთ-ერთი წევრი მეცხრე არხთან საუბრისას ადასტურებს, რომ ბაგრატის რეაბილიტაციის თავდაპირველი პროექტი დაირღვა, რადგან ის ლიფტისა და დამატებითი კონსტრუქციების მშენებლობას არ ითვალისწინებდა. დღის ბოლომდე საპატრიარქო ამ თემაზე საგანგებო განცხადების გავრცელებასაც გეგმავს. ეს რაც ეხლა ხდება, ეს არის, როდესაც უკვე გავიგეთ ჩვენ, რომ იქ უკვე არა მოსაზრებების დონეზე, არამედ დაიწყო, ესე იგი, სხვა პროექტით დასავლეთის მკლავის რეკონსტრუქცია, მაშინვე გავემგზავრეთ საპატრიარქოს საბჭო და ადგილზე ვნახეთ, თუ რა ხდებოდა იქ. ეს დანამატები ჩვენთან შევთანხმდოთ. ჩვენ არც კი ვიცოდით ამის შესახებ. ბაგრატის შესაძლოა ხელისუფლების პოლიტიკურ ინტერესებს შეეწიროს, ანალიტიკოსები ახალ საფრთხეზე საუბრობენ. ზაზაფირალიშვილი რეაბილიტაციის გარშემო არსებულ სიტუაციას პოლიტიკურ ჭრილში განიხილავს და ვარაუდობს, რომ რესტავრაციის შეჩერების მიუხედავად კულტურული მემკვიდრეობის რეაბილიტაცია მაინც არსებული პროექტით გაგრძელდეს. პატრიარქის განცხადება მისთვის სერიოზული დარტყმა შეიძლება აღმოჩნდეს, თუ არ გაუწია ანგარიში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ახლა უახლოეს დღეებში იქნება ძალიან სერიოზული მუშაობა პატრიარქზე, მის გარემოცვაზე, რომ ისინი დათანხმდნენ ამავე პროექტის გაგრძელდეს რესტავრაცია ძეგლისა. შეგახსენებთ, რომ ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია დღეს შეჩერდა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელის თქმით. სააგენტო პატრიარქის თხოვნას ასრულებს და პროექტს აჩერებს მანამ, სანამ რეაბილიტაციის თემის გარშემო პოზიციები შეჯერდება. თუმცა ნიკა ვაჩეიშვილი არ გამორიცხავს, რომ რეაბილიტაცია არსებული პროექტით გაგრძელდეს. სააგენტოს ხელმძღვანელი გეგმის ყველა პუნქტით, მათ შორის იმ ლიფტითაც კმაყოფილია, რომელიც კრიტიკის მიზეზი გახდა. ვაჩეიშვილის განმარტებით, ლიფტი ბაგრატის ტაძრის გარეთ მოექცევა და მას ხანდაზმულები გამოიყენებენ. შეგახსენებთ, რომ ამ განცხადებას წინ უწმინდესისა და უნეტარესის საკვირაო ქადაგება უძღოდა, სადაც ილია მეორემ ბაგრატის ტაძრის რეკონსტრუქციის შეჩერება მოითხოვა. პატრიარქმა ბრძანა, რომ რესტავრაცია თვითნებურად და საპატრიარქოსთან შეუთანხმებლად მიმდინარეობს. უფრო ადრე კი იუნესკოს წინასწარი დასკვნა გამოქვეყნდა. დასკვნაში წერია, რომ კრიტერიუმების დარღვევის გამო ბაგრატი შესაძლოა იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობათა ნუსხიდან ამოიღონ. ჩვენ გადასაწყვეტია, გნებავთ, გავაკეთოთ, გნებავთ, ნუ გავაკეთებთ, მაგრამ ლიფტის პრეცედენტები არის მრავლად, არის მათ შორის სამართმადიდებლო ნაგებობებში, აქ ბაგრატის ტაძარში ლიფტის გაკეთება არასდროს არ იგეგმებოდა. ეს შეგახსენებთ, არის საერო შენობა და მოუკიდებელი ბაგრატის ტაძრისგან. ის არის კიბის შუალედში იმისათვის, რომ მოხუცებს, ხანდაზმულებს გავადვილდეთ მესამე სართულზე ასვლა. ის არ არის ტაძრის სივრცეში, ის არ ეკუთვნის საკრალურ სივრცეს.